აღდგომა დაიწყო ძალიან სასიხარულო ამბებით, მეგობრებო. დამარცხდა პუტინის მთავარი საყრდენი ევროკავშირში, ივანიშვილის რეჟიმის გადამრჩენი და პუტინისგან დანიშნული ადვოკატი, უნგრეთის პრემიერი ვიქტორ ორბანი. არა მარტო დამარცხდა, არამედ გამანადგურებელი ანგარიშით წაილეკა პოლიტიკური ასპარეზიდან და მისმა მოწინააღმდეგე ფიგურამ პეტრე მადიარმა, მაგიარსაც უწოდებენ, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს ამას, ეს უნგრული ლინგვისტიკის საკითხებია, აიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ორბანის სისტემიდან და მისი მმართველი პარტიიდან არაფერი აღარ დარჩა არც სამომავლოდ და მათ სამუდამოდ დაყვინთეს. ეს არის უდიდესი ამბავი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მომავლისთვის. შეიძლება ითქვას, ძვირფასო მეგობრებო, რომ ბევრწილად საქართველოს ბედი გუშინ გადაწყდა ბუდაპეშტში, უნგრეთში. უნგრელი ხალხის ძალის ხმევითაც. მე კაიხნის წინ გეუბნებოდით მათ შორის ამ ჩვენ პოდკასტში, ორბანი წააგებდა. შეიძლება ბევრს ეს მაშინ არ ეჯერა, მაგრამ ახლა პოლიტიკა იმის ხელოვნებაა, რომ უნდა გრძნობდე, არა მარტო შიგნით მქროლავ ნიავს, არამედ გეოპოლიტიკურ ქარტეხილებს და აპროგნოზებდე, სად რა შეიძლება მოხდეს, რამაც შესაძლოა შენს ქვეყანაზე, შენი ხალხის ბედზე მოახდინოს განსაკუთრებით გავლენა და გადამწყვეტი გავლენა. ამას გეუბნებოდით, რომ წააგებდა ორბანი, თუმცა არსებობდა საპირისპირო მოსაზრებებიც, რომ აი დიქტატორია, რომ აი საარჩევნო კანონმდებლობა თავის თავზე მოირგო, რომ იქ პრეზიდენტი და სასამართლო მისია, რომ რაც მთავარია ტრამპი მხარს უჭერს, პუტინი მხარს უჭერს, მის მხარდასაჭერად სპეციალურად ჩავიდა რამდენიმე კვირის უკან ბუდაპეშტში ჩემი მეგობარი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო, თუმცა მაინც და მაინც არ მოუკლია თავი, იმიტომ რომ ახლა ეს გამოცვლილი პოლიტიკოსია და ხვდებოდა რასთან ჰქონდა საქმე, ხოლო რამდენიმე დღის უკან თავად ვიცე-პრეზიდენტი ვენსი ტრამპის დავალებით პირდაპირ აღვირახსნილ საარჩევნო კამპანიას ატარებდა ორბანის სასარგებლოდ და ერთ-ერთ მიტინგზე ვიდეო კავშირით ჩაერთო თავად დონალდ ტრამპი, რომელმაც პირდაპირ დააკავშირა უნგრეთის და ევროპის მომავალი ორბანის გამარჯვებასთან. შედეგები ისტორიული უნგრეთმა და ევროპამ დაამტკიცეს პირველი, რომ ისინი არ წარმოადგენენ ამერიკის შტატს. ეს ძალიან სერიოზული გარღვევა, რადგან ჯერ კიდევ გასული საუკუნის 20-იან წლებში საბჭოთა სახელმწიფოს დამფუძნებელმა ლენინმა უფროსთაობას ახსოვს, დაწერა სტატია ევროპის შეერთებული შტატები. ხო, აი იქ ბევრი საინტერესო ნიუანსი იყო ახსნილი და ასე ვთქვათ, დაპროგნოზირებული და შემდგომ ბევრი პოლიტოლოგი ადარებდა ევროპის და ამერიკის ურთიერთობას, ესე ვთქვათ, უფროსი ძმის და უმცროსი პარტნიორის, ან ერთ-ერთი შტატის სტატუსთან. გარკვეულწილად ეს სწორი იყო ხშირად, რადგან ევროპა ძალიან ზედმეტად გადავარდა ამერიკის იმედებში, ამერიკის ხარჯზე მოინდომა ცხოვრება, უფასო არაფერი არ არსებობს, რა თქმა უნდა, ვაშინგტონიდანაც იყო კონკრეტული მოთხოვნები იმის თაობაზე, რომ აი თქვათ საგარეო და სტრატეგიული პოლიტიკა და არა მარტო მათ შორის ეკონომიკური, სატარიფო, სავაჭრო საკითხები ყოფილიყო ისე გადაწყვეტილი, რომ ამერიკის პრიორიტეტი მეტად გამოჩენილი. და მას აღწევდა კიდევაც ვაშინგტონი. აი ახლა უკვე სხვა პროცესი წავიდა და
ყველაზე მეტად საოცარიც გახლავთ, რომ ორბანთან დაკავშირებით ტრამპი და პუტინი პრაქტიკულად ერთ პოზიციაზე აღმოჩნდნენ, აი პოლიტიკაში რამდენი საოცარი ამბავი ხდება ახლა მე რომ იმათ მithვლიან რა ქვია დასახვრეთ დანაშაულად რატო აუწიე ხელი უგულავას და ოქროაშვილს რომლებიც ციხიდან გამოაშვებინეთ მანამდე დაჭერილები ყავდათ და ამით აღნიშნე მათი გამოშვება და დიქტატურის წინააღმდეგ ბრძოლაში ეფექტური შედეგი და ამას არ პატიობენ და ხო ხედავთ რომ დღეს უკვე აი ასეთი რეალობა მივიღეთ რომელმაც არ გაჭირა ორი ზესახელმწიფოს ლიდერის მხარდაჭერა მათ შორის თავარი ზესახელმწიფოს ამერიკის ხელმძღვანელის მხარდაჭერამაც არ იმოქმედა მომავალი არის დემოკრატიის პიროვნული და ეროვნული თავისუფლების და არა დამორჩილების, სატელიტობის, მარიონეტობის, რასაც წარმოადგენდა ვიქტორ ორბანი, რომელსაც სამწუხაროდ პოლიტიკური ვაჭრობა გადაქცეული ჰქონდა სპეციალობად და ამ ფონზე დამთავრებული იყო ყოველგვარი პრინციპი, იდეა, ზნეობა, მოკავშირეობის, ღირებულებების ერთიანობის ცნებები სიტყვის პატრონობა, სანდოობა, ყველაფერი იყო დამთავრებული. თუნდაც გაიხსენეთ 2012 წელს სააკაშვილის საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობდა და ფარცხანაყანების ორღობებში დარბოდა მის მხარდასაჭერად და ივანიშვილის წინააღმდეგ. შემდგომ, როდესაც უკვე, რა თქმა უნდა, ეს უფასო და გაუკეთებია. იმ რეჟიმმა მისცა ფული გადაუხადა ძალიან დიდი რაღაცა მილიონების ესე ვთქვათ, პრეფერენციები გაუწიეს. მაგრამ ამას არ ამბობენ, აი მაშია საქმე. ნახევრად სიმართლე, ნახევრად ფემზები ქალი არ არსებობს. ეს უნდა ეთქვა ეხლა სააკაშვილსაც და მის თანამებრძოლებსაც, რას აძლევდნენ ორბანს და შემდგომ ამით დაჩქარდებოდა მისი მხილება არჩევნების პერიოდში, თუმცა ეს მათ გარეშე მაინც მოხდა, მაგრამ აი რაღაცა რომ იმალება პოლიტიკაში, ეს უკვე იწვევს ძალიან დიდ უნდობლობას და გაუცხოებას. მერე როგორც კი პუტინმა დაავალა ივანიშვილის კურატორობა და ამ საქმეში პრაქტიკულად უნგრეთი 10 წელზე მეტია იღებს უფასო გაზს და ნავთობ პროდუქტებს, მათ შორის უკრაინაზე გამოვლილი ნავთობსა და დრუჟბას მეშვეობით და დანარჩენს უკვე სამხრეთის ნაკადით თურქეთი, იტალიის და ბალკანეთის მიმართულებიდან, ასევე სახმელეთო გზითაც ევროპის ტერიტორიის გავლით, ანუ მილიარდი პრეფერენციები მიიღო მოსკოვიდან ივანიშვილის გადარჩენაში. მხარდაჭერაც აღარ იყო, ეს იყო მისი გადარჩენა. ყოველი არჩევნების შემდგომ, რომელსაც თავზე დაგვამხობდა ოლიგარქი, აქ პუტინის დავალებით ვიმეორებ, ეს იყო პუტინის პირადი დავალება ორბანზე. ჩამოდიოდა და ცენტრალური საარჩევნო კომისიის მოვალეობას ასრულებდა ლამის და რაც მთავარია, ხალხო, დასანქცირების პროცესი ამდენი წელი ევროკავშირში გააჩერა ორბანმა ივანიშვილისა. ვერ იღებდა ევროპის კავშირი გადაწყვეტილებას, რომ დაესანქცირებიათ ივანიშვილი, მისი ოჯახის წევრები, მამაცაშვილები, ეს მთელი შემადგენლობა, ბანდა, რომელმაც საქართველოს გამოხრეს ისტორიის ლამის სანაგვეზე მოისროლეს, სოფლიო რადარებიდან გააკრეს ყოველ ჯერზე ორბანის აღბედითი ლანდი წამოიმართებოდა თავისი ვეტოთი ბრიუსელში, სტრასბურგში თუ ნებისმიერ ადგილას ევროპისა და სანქციები იშლებოდა და სკდებოდა საპნის ბუშტივით, რის გამოც ევროპა იძულებული გახდა უკვე გადასულიყო სავიზო დიპლომატიურ შეზღუდვებზე, ანუ ამ მთავრობისა და ხელისუფლების წევრებს აღარ უშვებს უვიზოთ ევროპის ტერიტორიაზე, მაგრამ ამას დასჭირდა სპეციალური საკანონმდებლო ნორმების მიღება, რადგან მანამდე ასეთი პრეცედენტი არ ქონია იმ ევროპას, რომელიც უნიფიცირებულია, რა ვიცი, იმიდან ქვანახშირის და რკინის მადნის მოპოვებიდან დაწყებული კოსმოსის ათვისებით დამთავრებული ყველაფერზე ნახულობენ პრინციპში საერთო ენას და აგერ გამოჩნდა პუტინისგან დაფინანსებული ეს ევროპის ბაყაყი ვაჭარი შეიძლება ითქვას, ეს ბაყაყი მაშინ უწოდა მე რამდენიმე წელს უკან, ასე რომ
დამარცხებულზე არ ვაპირებ გადავლას, რასაც ვამბობდი მანამდე, იგივე ახლა იმავე პათოსით გამოჩნდა ეს ბატონი, რომელიც ფაქტიურად ამრუდებდა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილების, ჩვენი მომავლის ბედს საკუთარი ჯიბის და საკუთარი პოლიტიკური ძალაუფლების განსამტკიცებლად. სხვადასხვა გავს ბევრ რაღაცაში ეს ორი ავაზაკი ერთმანეთს. პირველ რიგში იმაში არ გავს, რომ ეს კრიმინალია, ჩვენ კრიმინალი ყავს, დიქტატორი, კრიმინალი, ტირანი. და ის კი იყო მოდიქტატორული ელემენტი, მაგრამ პოლიტიკოსი იყო ორბანი მაინც და ნახა და გაუწია ანგარიში ხალხის განწყობებს და პირველმა მიულოცა მადიანს წუხელ დაურეკა და უთხრა წავაგეო ყოველგვარი იმის გარეშე. რასაც ახლა მაინც და მაინც ამისგან უელოდებით, სანამ არ ისტორია არ გამოათრევს თავისი ბუნაგიდან პოლიტიკურად. ვამბობ, მე დიდი იმედი რომ მასში რაიმე პოლიტიკურმა ინსტინქტმა გაიღვიძოს კომპრომისის ან საკუთარი შავი საქმეების გამო სირცხვილის გრძნობისა, მე პირადად არ ველოდები, მაგრამ ამაზე შემდგომ ვისაუბროთ. ხო და გვანან იმაშიც რომ ორბანსაც 400 მილიონი დოლარის თუ არ ვცდები სხვადასხვა თანხმსავმე რა მნიშვნელობა აქვს, თავის სასახლის გარშემო ჰექტრები აქვს დათრეული და მოწყობილი აქვს ზოოპარკი, სადაც მთელი აფრიკის და აზიის ცხოველთა სამყარო დარბიან ზებრების თამადობით. ანუ ზებრების საკითხში თანამოაზრები გამოდიან. გარდა იმისა, რომ მისი ოჯახის წევრები სიძე განსაკუთრებით მილიონიან კომბინაციებშია ჩართული, განსაკუთრებით რუსეთთან და ამ ენერგომატარებლების მიმართულებით, ამაშიც ეს ოჯახები გარკვეულწილად წააგავდნენ ერთმანეთს. დიახ. ასე რომ პუტინის იმედმა ევროპაში დაყუნდა. პუტინიც და მისი დანიშნული ტირანის სატელიტი ივანიშვილის დარჩენ უპატრონოდ. ახლა ევროკავშირს ვერაფერი ვეღარ შეუშლის ხელს იმათ, რომ უზარმაზარი და მახრჩობელა სანქციები გაატაროს ივანიშვილსა და მის გარემოცვალზე და ჩვენ აი ამას უნდა ველოდეთ უახლოეს ხანში. მთელი რეალობით და უდიდესი ალბათობით. ეჭვად შეგებაროთ, რომ ევროპას სტარტზია და ერთადერთი მთავარი ფაქტორი იყო სწორედ აი ორბანის ფიგურა. ასევე უნგრეთის უკვე ექს-პრემიერი სერიოზულად აფრკოლებდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან სანქციების გზით ივანიშვილის და მისი რეჟიმის მოხრჩობის პროცესს, რომელიც ჩვენ ლეიბორისტებმა დავიწყეთ უკვე 10 წელია და მივყვებით ასე სკრუპულოზულად და მივედით იქამდე რომ პირადად ივანიშვილი დავასანქცირებიეთ, არა გლობალურად, მაგრამ თავარ სეგმენტებში რამდენიმე მილიარდი ხო დაკარგა, ფაქტია. გახდა ფაქტურად მიუღებელი მსოფლიო ბიზნეს წრეებისათვის და ტრანზაქციებსაც ვეღარ აკეთებს. ხო? და მეგობარი აქტი, რომლის თანაავტორი ლეიბორისტული პარტია, მიღებული იქნა კონგრესში, მის საგარეო პოლიტიკურ კომიტეტში, შემდგომ კონგრესის ხდომაზე, მერე სენატის საგარეო კომიტეტში და როდესაც უნდა ის სენატში განხილვის გარეშე გადაქცეულიყო საკანონმდებლო აქტად, ეს არის სისტემური დოკუმენტი, რომელშიც გათვალისწინებულია მთელი ამ რეჟიმის მოხრჩობა და მოცილება, მარტო ივანიშვილის კი არა, სოფლამდე კოორდინატორის და რწმუნებულის, აიქ აუბედითი სენატორ მალინის ვეტომ გააჩერა კანონის მოქმედება. ეხლა თქვენ ალბათ ეჭვერგებარებათ, მეგობრებო, რომ ამას სენატორი მალინი ვერ გადაწყვეტდა და ვერც მარტო ქთამის საფუძველზე გააკეთებდა ამას. ახლა ამერიკაში ასეთი მარტივი პოლიტიკოსები არ არიან. მით უფრო მერე აი ამ შეფერხების პროცესებში ჩაერთო უმრავლესობის ლიდერის ნორვეგიელი ვიკინგების შთამომავალი სენატში ტრამპის უმრავლესობის ლიდერიც ის ტოფია თუ რა მნიშვნელობა გაგვარია. ძალიან ცნობილი პოლიტიკოსი არ არის. მაგრამ ლიდერი უმრავლესობის. ეხლა ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ ყოველ შაბათ კვირას ბატონი ორბანი იჯდა ამერიკის პრეზიდენტ ტრამპთან მარ-ა-ლაგოში, ფლორიდას რეზიდენციაში და რა თქმა უნდა პუტინის დავალებათა შესაბამისად მას არ წმუნებდა, რომ აი ივანიშვილის დასანქცირება შეიძლება საქართველოს დაკარგვა გამოიწვიოს, შექმნას პრობლემები
ევრაზიულ გადაზიდვებში, მით უფრო ახლა იქ ირანის კრიზისი, ჰორმუზის პრობლემები და ამერიკის ეროვნულ საფრთხეობას შეექმნა საფრთხე და ის ცნობილი ტექსტები, რასაც აქ ვისმენთ, რომ აი ომი დაიწყება ივანიშვილის გარეშე, რომ აქ არეულობა და დესტაბილიზაცია წავა, იგივე საცხადებდა ორბანი უნგრეთში, რომ მას თუ გადაირჩევენ, ომში ჩაებმება ქვეყანა და აგერ შემოგრიალდებიან, რა ვიცი, ვიღასი და რისი ტანკები არ და უნგრელებს აიყვანენ ომში და დაიხოცებიან და იქ უბუები დაუბრუნდებიან ოჯახებს და ეს ტექსტები იყო იგივე. რასაც მოსკოვში უწევდნენ ამ ორივეს, იმას აცხადებენ საარჩევნო. ხო და ეს ორბანიც ასე არწმუნებდა ტრამპს და რა თქმა უნდა, ამ სენატში მეგობარი აქტის გაჩერება სწორედ იყო ორბანის დამსახურება, ანუ მთავარი პოლიტიკური საყრდენი, რითაც რუსეთის მოდერნიზებული იმპერია და მისი დიქტატორი მმართველი პუტინი ახერხებდა ევროპის შანტაჟირებას საქართველოში აი ამ უმსგავსო დიქტატურის შენარჩუნებას თავარი ფიგურა პოლიტიკური ამ საქმეებში საჯარო გამოსაჩენი და უფარავი ამერიკაშიც და ევროპაშიც იყო ვიქტორ ორბანი და ახლა აქედან თქვენ წარმოიდგინეთ რა ჯოჯო და რა მაჯილაჯუნა მოგვაცილა ჩვენ დიდმა და დიადმა უნგრელმა ხალხმა გუშინდელ არჩევნებში, როდესაც საბოლოოდ დააყვინთია და დაამთავრებინა ტერს საქართველოსი და ასევე უნგრელი ხალხის ეგრე გამოვიდა პოლიტიკური კარიერა და ის პოსტი, რომელიც ეკავა 16 წლის განმავლობაში. დიახ. ასე რომ ეს მართლა მოსალოცი და მართლა სამაღარიჩო ამბავია. ეხლა აქედან დიდი ეიფორია და აღტინება საზოგადოებაში ბუნებრივია, ასე უნდა იყოს და პოლიტიკური წრეები განსაკუთრებით, რომ აი, საქმეა რახან იქ ასე მოხდა და დიქტატურა უნგრელებმა მოიცილეს, ჩვენც ასე არჩევნების გზით იგივე მეთოდების გამეორებით ზედმეტი ეიფორია არ გვინდა. ჩვენ უნდა გავარკვიოთ, სად ვართ მეგობრებო. ვინ არის ჩვენი მეზობელი და ვინ არის უნგრეთის მეზობელი. ბუდაპეშტი ევროკავშირის წევრია, ეგ ქვეყანა. რომელშიც ვერ დაამყარებ ისე დიქტატურას, რაც ეს შეძლო აქ პუტინმა ივანიშვილის ხელით. ვერ დაამყარებ თუნდაც იმიტომ, რომ მრავალპარტიული სისტემა შენარჩუნებულია. მრავალპარტიული ეს არის თავად. სამოქალაქო სექტორი შენარჩუნებულია განსხვავებით აქაობისგან. დამოუკიდებელი ბიზნესი ბევრწილად შენარჩუნებულია, ახლა იქ მადიარს და მის 2 წლიან მინიმუმ საარჩევნო კამპანიას ახლა ხარჯები უნდოდა ხო? და დიდი ჩაატარა ვოიაჟები უნგრეთის სოფელი ადარჩა რომ არ შევიდნენ ოპოზიციური ჯგუფები. ახლა ამას უფასოდ ვერ გააკეთებ, ხო ხედავთ, აგერ რამდენი ხანია მუშაობ, რომ ამერიკაში ვიზიტის თანხა ვიშოვ და ყველა გარდაიცვალა. ორფეხა ქართველი ბიზნესმენები გარდაიცვალნენ. არც კაცი ვარ გარო ცოცხალი მკვდარ სემსგავსო. ზუსტად გაცხადებულია მათზე და აი ამ ბიზნესისგან არაფერი არ უნდა დავტოვოთ. სტრატეგიული სიმდრები უნდა ჩამოართვათ და დაუბრუნოთ სახელმწიფოს, დანარჩენ ბიზნესში უნდა მოიყვანოთ უცხოელი ინვესტორები, რომლებიც გადაიხდიან გადასახადს, შექმნიან სამუშაო ადგილებს და არ ექნებათ პოლიტიკური პრეტენზია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამან დააყენა ფეხზე სინგაპურიც, სამხრეთ კორეაც, ისრაელიც და ყველა მაკაოც, ჰონკონგიც, ყველა განვითარებული მეგაპოლისი მსოფლიოში, როდესაც უცხოელი ინვესტორები შემოუშვეს, ვინაიდან ადგილობრივი ფულს რო იშოვეს, მერე ბელადი გონია თავი. ამათი ბელადობა უნდა დავამთავროთ, მარტო ივანიშვილის პრობლემა არ დგას. ხო და აგერ ვერ ვიშოვე ვიზიტის ფული და აგერ კომუნალურ თანხებზე ახლა ჩაგიწერთ ამას, მაგრამ დიდი იმედი არ მაქვს, არ იწუხებ თავს თქვენ მაინც და მაინც გონიათ, რომ ალბათ ისე რა ქვია, ციდან მოდის მანანასავით ხარჯები და არა გვაქვს ეგ პრობლემა და რაღაცას პიარში ყავდათ ყოველად იმაშვილები. ნუ ძალიან სამწუხარო რომ ასე გონიათ და ასეთი განწყობა ქმნის სწორედ აი ესე დიქტატურებს, როდესაც ხალხი კრიზისულ პერიოდებში მაინც ნახტ პარტიას, თავის პარტიას არ დაეხმარება და მარტო ასე ვთქვათ, მოისმენს ვაებასა და სოდაბრალის თაობაზე ლექციებს. კი ჩავწერა გერ კიდევ ანგარის ამისას, მაგრამ რა თქმა უნდა აპრეცემენტი არ მაქვს. დაახლოებით 10-20 ქართველია, რომელსაც ტკივე შვენი ამბავი, მათ თვითონ აქეთ უჭირთ, აქეთ ეუბნები რომ არ შეწუხდნენ,
ზედმეტად და ხშირად, მაგრამ გული არ უძლებთ. დანარჩენი მარტო ისმენს ამას და აი ესე დღეში ვართ. ახლა ჩვენ რო სახსრები გქონდეს, რაც ქონდა მადიარს, იგივე უნგრეთში გამარჯვებულ ლიდერს, ხო? ივანიშვილი სახსენებელი არ იქნებოდა დღეს ქართულ პოლიტიკაში. უკვე იჯდებოდნენ აი ახლა მის საკანში კამერაში გამომძიებლები დაკითხვაზე. იმის გასარკვევად, რამდენი მილიარდი სად გადამალე ჩვენგან მოპარული. აი ესე იქნებოდა, მაგრამ ვინაიდან ეს არა, აი ეს განსხვავება ჩვენსა და იგივე თქვა უნგრეთის ოპოზიციას შორის. იქ არ იყო მრავალპარტიული სისტემა მოსპობილი, იქ არ ყავდათ პოლიტიკური პატიმრები, იქ მუშაობდა ის მართალია ღვთისმშობლიდან გადავარდნილი გარკვეულწილად, მაგრამ მაინც საჭირო არასამთავრობო სამოქალაქო სექტორი. ეს ქვეყანა ევროკავშირის წევრია, ევროკავშირის ბიუჯეტზე იყო დამოკიდებული, მათი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა, ხელფასები და პენსიები არის ევროკავშირის საშუალო სტანდარტთან მიახლოებული, ამ თანხებს აძლევდა ბრიუსელი, ასე რომ იქ შედარებით ბევრად ხავერდოვანი სიტუაცია იყო. ჩვენ გვიშლიდა ყველაზე მეტად ხელს უნგრელებზე მეტად ორბანი საქართველოს მომავალს ეღობებოდა წინ, აი ეს საოცარი ამბავი. ამიტომ თლად ეხლა იქიდან მაგალითების აღება რო აი რაც უნგრეთში მოხდა ისე მოხდება, ეგრე არ არის, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ივანიშვილის მოხრჩობის პროცესი ევროკავშირიდან ახლა წარმოუდგენლად დაჩქარდება და რა თქმა უნდა ეს არის ხსნა ჩვენი, ხო? მშვიდობიანი გამოსავალი სიტუაციიდან, რის შემდეგაც უკვე რა თქმა უნდა არჩევნებიც არ დააყოვნებს ახალი არჩევნები და ასევე ტრამპის მხარდაჭერა ორბანის მიერ ჩაწყობილი სქემების მიხედვით, ამას პირდაპირ ვამბობ, დამთავრდება ივანიშვილის. არავინ აღარ ყავს მას, რომ ესე ახლოს იყოს პუტინს უпроსტად არავინ არ ყავს მეტი, რომ ამგვარად უჩოჩდეს ამერიკის პრეზიდენტს და დაარწმუნოს ივანიშვილის დასანქცირების არსაჭიროებაში. მაგრამ ეს ასე იყო და ამას ვაცხადებ პასუხისმგებლობით თქვენიცით, რომ დიპლომატია არ მეშლება, როცა საჭიროა, მაგრამ ზოგჯერ დიპლომატიას საქმეს აფუჭებს, არ მარტო ჩვენ საქმეს, არამედ მეგობრების საქმესაც და ახლა შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ სწორედ ორბანის მეშვეობით პუტინი ახდენდა ტრამპზე გავლენას, რომ ეს რეჟიმი დღემდე მოსულიყო და ეს ჟამი დამთავრებულია, დამთავრებული მეგობრებო, მართლაც აი როგორც ბიბლიაში ნათქვამი გიხაროდენ, აი ახალი ეტაპი დგება ქართველი ხალხის გამარჯვებისა. რა თქმა უნდა, უნგრეთმა დიდი როლი შეასრულა იმ საქმეში, რომ ეს რეჟიმი მალე მოვიცილოთ, მაგრამ გადამწყვეტი ხმა მაინც ქართველ ხალხს ეკუთვნის, იმ ხალხს, ვინც აგერ დგას ამინდის და ქარიშხლების მიუხედავად რუსთაველზე, იმ ხალხს, ვინც გულით მებრძოლია და დაენახება ეს რეჟიმი, ისინიც მებრძოლებია, უნდა ასე თქვა, ფარული ფრონტი შეიძლება ითქვას, მალე ეს ფარული და ღია ფრონტი გაერთიანდება, ეს სანქციების პროცესი კიდევ დაჩქარდება და რეჟიმს ბოლო მოეღება. სხვა შემთხვევაში საქართველოს მოეღება ბოლო და საქართველოს ბოლო არასოდეს არ მოეღება, ეს იმას ნიშნავს, რომ ბოროტება განწერულია, დაუცილებლად სინათლე გაიმარჯვებს და სინათლე გამოჩნდება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ფანჯრებში, ჩვენს სულებში და ეს არის ისტორიული კანონზომიერება. ჯანმრთელობას, გამრავლებას, გახარებას, ნათელ მომავალს. ყოველ თქვენგანს თელ საქართველოს და კაცობრიობას. აღდგომა ეს საკაცობრიო სამყაროს დღესასწაულია და ჩვენი წინაპრები 1700 წლის უკან მივიდნენ იმ აზრამდე, რომ ეს იყო ის ჭეშმარიტი გზა, რომელზე გაყოლაც ჩვენ ერთს ყველაზე მეტად წაადგებოდა იმისათვის, რომ ამ ღელვარე მსოფლიო ოკეანეში გადარჩენილიყო და დღემდე მოსულიყო. გაამართლა ამ გადაწყვეტილებამ, ამ ვერდიქტმა შეიძლება ითქვას, ეხლა მთავარია დედამიწაზე და ჩვენს ქვეყანაში არსებული ანტიქრისტები მოვიცილოთ